ჩვენ რა გვჭირდება ეს ჩვენ უნდა ვიცოდეს თუ არა, მაგენი თავის სახელს და დიდებას და ბევრი ეკლესიურიც ისტორიის ფურცელზე დადებს ჯოჯოხეთს. ეს იცოდეს, როგორც ორჯონიკიძემ დადა, როგორც ფილიპე მახარაძემ დადა, როგორც ვთქვათ მოღალატეებმა სხვებმა იქით დადეს, ისე დადებენ ბევრი. საქართველო გადარჩება თუ ქართველი ხალხი არ მიატოვებს ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას. მე შეიძლება ბევრი შეცდომები ვიცი ვიღაცების, მაგრამ მაინც ერთი კაცის მადლიერი იმაში ვარ, რომ ჩვენ საქართველოს ეკლესიას ერთობა შევნახავ და დღემდე გვაქვს ეს ერთობა დაუყოფელი. ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია ვარ დღემდე. ეს იმაზე აღარაა დამოკიდებული, ეხლა ჩვენზეა მართლმადიდებლობაზე დამოკიდებული, როგორ შევინარჩუნებთ ამ ერთობას და როგორი მართლმადიდებლები ვიქნებით ჩვენ. სიტყვით და საქმით შემძლევთ სიცოცხლეს. რწმენაში, არა ცოდვაში. თუ ჩვენ მოვიძულებთ ჩვენს პირადულს, აუცილებლად შევძლებთ. და განვადიდებთ ეროვნულს, განვადიდებთ მარადიულობას და ისტორიის ფურცელზე დავტოვებთ სასუფეველს. გზას სინანულით მისვლას ღვთისკენ. ეს არის ქრისტეს გზა. ჩვენ გადარჩენა სჭირდება იცოდეთ მიწა. ჩვენ გადარჩენა სჭირდება გამრავლება. არა ყვირილი ქუჩაში. ჩვენ გადარჩენა სჭირდება დანგრეული კერიების აღდგენა. შრომა ჭირდება, ოფლი ჭირდება და მიწად მოქმედება სჭირდება. ძალიან კარგ ბუნებაზე იქნები ყოველ დღე. ჩემ თავზე გული მომდის. ჩემ ცხოვრებაში არ მქონია წნევა და წუხელი წნევა მქონდა და გული რაზე მომდის, იცი? რა მინდა აქანა? ჩემ თავს ვუთხარი, მაგრამ მერე დავინახე აქეთ ეს ცოლი გვხვდება და სანამ მოხდება უნდა უპატრონო, უნდა ცოდება. გამოგესმის და რა ვქნა უნდა, მაგრამ იქაცა ვარ, აქაცა ვარ, მაგრამ არა, იქ უნდა იყო და იქ არც ერთი გრამი წნევა არ არის. ხო და სხვანაირი ცხოვრებაა იქ. იქ ჩიტი მელაპარაკება, იქ მიწას ველაპარაკები, იქ ჩემი დანამყენებული რაღაცებია და სიხარულია სულ ჩემში. ხო და სიცოცხლეა. ღმერთი იზამს ამას, რომ ჩვენი დამოუკიდებელი ქვეყანა აღდგება. ავაშენებთ. და მოვიშორებთ ამ სარეველებს, აბა კომუნისტური წყობიდან მოტანილს და დანერგილს ეკლესიაშიც და ლიბერალები შემოგვემატნენ, კოსმოპოლიტები მოგემატებიან სულ ცოტა ხანში, ხო და კიდე ნარკომანებიც სავსე ვართ და ჰომოსექსუალებიც სავსე ვართ და აზარტული მოთამაშეებიც სავსე ვართ და ამ ჭიანჭველებით და ჭრიჭინებით და რწყილებით კი ვართ და ტილები კი ვართ სავსე. უნდა განიწმინდოს ეს სხეული. ლოცვით, მარხვით, შრომით..